რომ შემეძლოს, მივიდოდი ჩემს თავთან 20 წლის ასაკში და ვეტყოდი. იყავი უფრო თამამი და გამბედავი. ნუ გაიუფასურებ თავს მხოლოდ იმიტომ, რომ გარშემომყოფების კეთილგანწყობა დაიმსახურო. ნუ ცდილობ თავი მოაწონო სხვებს. შენ ისედაც ძალიან ფასეული და ძვირფასი ხარ სამყაროსთვის. ნუ შეგეშინდება შეცდომების. ეს ცხოვრებაა. ცხოვრებაში შეცდომებს ყველა უშვებს. ის რაც დღეს მტკივნეულია, ხვალ გამოცდილებად და სიძლიერედ იქცევა. ნუ ცდილობ გამოასწორო, შეცვალო ადამიანები. შენ არ ხარ ვალდებული. თუ არ მოგწონს სიტუაცია, სწრაფად მოშორდი იმ ადგილს. გაუფრთხილდი შენს თავს და გაუფრთხილდი შენს გულს ისე, როგორც სხვას უფრთხილდები. ნუ გათადებ სიხარულს ხვალისთვის. ნუ დაელოდები იდეალურ მომენტებს და იდეალურ ადამიანებს. ცხოვრება არის აქ და ახლა. და ჩვენ ყოველ დღე გვაქვს ისეთი მომენტები, რითიც შეიძლება ბედნიერი ვიყოთ. და ახლა უკვე ჩემს ახლანდელ მეს ვეტყვი. დიდი მადლობა ჩემო თაო, რომ არ დანებდი. დიდი მადლობა სიძლიერისთვის. დიდი მადლობა დიცლოვნებისთვის. დიდი მადლობა, რომ არ შეიცვალე. არ გაბოროტდი. საერთოდ არ მოკვდი. დიდი მადლობა, რომ ახლაც ვცდილობ განვითარდე და უკეთესი გახდე. დიდი მადლობა ყველაფრისთვის.